მოგესალმებით, ძალიან საინტერესო სტუმრებს წარმოგიდგენთ დღევანდელ გადაცემაში. ჩვენი სტუმრები არიან დასავლეთ აფრიკიდან, კერძოდ კოტ-დ'ივუარიდან, ქალაქიდან აბიჯანი. სიამოვნებით წარმოგიდგენთ მათ. პროტოპრესვიტერი ჟერემი სულვანუსი და ასევე დიაკონი ქრიზოგონ ემანუელ ოპტატი. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. ასევე წარმოგიდგეთ მათ მასპინძლებს საქართველოში, ბატონ თეიმურა შარვაშიძეს და ბატონ გიორგი ნაცვლილშვილს. ბატონი გიორგი აქვე ვიტყვი, რომ საუბრის წარმართვაში დაგვეხმარება, ვინაიდან ჩვენი სტუმრები არიან ფრანგულ ენოვნები, ფრანგულად ისაუბრებენ. მე აქვე ვიტყვი იმასაც, რომ ჩვენი სტუმრები წარმოადგენენ ალექსანდრიის მართლმადიდებელ ეკლესიას. სხვათა შორის საკვირაო წირვაშიც მათ უკვე მიიღეს მონაწილეობა, ისინი პირველად არიან ჩვენს ქვეყანაში სტუმრად და ძალიან საინტერესო იქნება მათი შთაბეჭდილებები. დარწმუნებული ვარ ჩვენი მაყურებლისთვის, ჩვენთვისაც. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის, საქართველოში ჩამობრძანებისთვის და ვიდრე ჩვენ ვისაუბრებთ თქვენ შთაბეჭდილებებზე, საინტერესოა როგორ დაუკავშირდით თქვენ მართლმადიდებლობას და როგორ გახდით სასულიერო პირები. Alors Christé Arsda. ჭეშმარიტად. Je suis très heureux d'être parmi vous. Je suis en vacances. Je suis venu visiter mes amis fidèles orthodoxes de la Géorgie qui étaient en Côte d'Ivoire, qui venaient à l'église chez nous. Et j'ai jugé bon de venir visiter votre beau pays. Ce pays orthodoxe. Depuis le 4e Alexandris eparchis. Je suis le proto-presbyte. Vicaire général de l'archevêque. Général de l'archevêque en Côte d'Ivoire. Et au Burkina Faso. Alors, comment on est devenu orthodoxe? Nous sommes nés catholiques romains. Et tout petit, notre papa a accepté la foi orthodoxe. C'est comme ça qu'on est devenu orthodoxe. Et nous-mêmes, on a accepté la foi orthodoxe. Parce qu'on a compris que c'est le vrai chemin pour aller au ciel. Et nous sommes très heureux d'être orthodoxes. თქვენ არა მხოლოდ მართლმადიდებლობა მიიღეთ, არამედ თქვენი მომავალი ცხოვრებაც ეკლესიას დაუკავშირდეთ, ვინაიდან სასულიერო პირები ბრძანდებით. აი ეს გადაწყვეტილება როგორ მიიღეთ, ესეც საინტერესოა. J'ai compris que l'homme ne peut rien faire sans Dieu. Et quand tu donnes ta vie à Jésus, tu es l'homme le plus heureux sur cette terre. Parce que dans ce monde, tout est vanité. Voilà, tout passera, mais la parole de Dieu demeurera éternellement. აი საინტერესო იქნება ასე რომ ქალაქის შესახებ რომელშიც თქვენ ცხოვრობთ და სადაც თქვენ მსახურობთ ტაძარში ალბათ ორივე ერთად ხომ იმიტომ რომ ჯერჯერობით ერთი ტაძარია თქვენ აშენებთ მეორე ტაძარსაც და ამაზე მოგვიანებით კითხავთ ქალაქის შესახებ რომ მოგვითხროთ პროცენტია მართლმადიდებელი რამდენია თქვენი მრევლი ვინ არიან საინტერესო Je suis prêtre ça fait 25 ans. Et j'ai commencé ma mission en 2002 en Côte d'Ivoire.
აბიჯანში 2002 წელს. Alors, nous avons commencé la mission par l'évangélisation. ჯერ ევანგელიზმით დავიწყეთ ჩვენი პროფესიაო. დიახ. En parlant de l'orthodoxie pour les Africains qui sont en Côte d'Ivoire. და რომ ჩვენ ველაპარაკებოდით აფრიკელებს აბიჯანში და ვასწავლით, ვაცნობდით მართლმადიდებლობას. Petit à petit, les gens ont commencé par croire à la parole de Dieu que nous les enseignons. ნელ-ნელა ხალხმა შეითვისა ეს ჩვენი შეგონება, როგორც იტყვიან და ნელ-ნელა მოგვიახლოვდნენ და მოვიდნენ ჩვენთან. Nous avons eu beaucoup de difficultés. ძალიან ბევრი სიზნელები ჰქონდა. Mais avec l'aide de Dieu, მაგრამ უფლის წყალობით nous avons fini par avoir une paroisse. ჩვენ დღესდღეობით გვაქვს ერთი ეკლესია. Et aujourd'hui, nous sommes en train de construire la deuxième paroisse. და დღეს კიდე მეორე ეკლესიას ვაშენებთ. Nous avons la troisième paroisse que nous allons entamer très bientôt. და კიდევ მესამე ეკლესიასაც ვიწყებთ მალე. ანუ ძალიან დიდია თქვენი როლი აბიჯანში და კოტ-დ'ივუარში მართლმადიდებლობის გავრცელების საქმეში. Pour de vous, pour sensibiliser la population. Oui, pour l'orthodoxie. En Côte d'Ivoire, nous avons à peu près 1300 fidèles. ჩვენ აბიჯანში დაახლოებით 1300-მდე მრევლი ყავს. Nous avons საკმაოდ ბევრია. des Ivoiriens, ჩვენ ივარიოლები არიან, nous avons des Russes, რუსებიც არიან, des Georgiens, ქართველები, des Roumains, რომანელები, des Serbiens, des სერბები, სერბები, უკრაინელი, un peu de tout, ცოტა ყველანი ვართ. qui viennent à l'église chez nous. რომლებიც ყოველთვის დადიან ჩვენთან ეკლესიაში. დიახ, მამა ქრიზოგონს მინდა ვთხოვა რომ თავისი ისტორია მოგვიყვეს. თვითონ საინტერესოა, როგორ გადაწყვიტა სასულიერო პირობა და ასევე საქართველოს შთაბეჭდილებები თქვენი საინტერესოა. აქვე მაყურებელს ვეთქვი იმასაც, რომ მამა ქრიზოგონი მამა ჟერემის ვაჟია. D'accord, donc je suis le sous-diacre Chrysogone Emmanuel Opta. Je suis né orthodoxe. მე დავიბადე უკვე მართლმადიდებელი. Parce que mon papa ici. იმიტომ რომ უკვე მართლმადიდებლობის ოჯახში დაიბადე. მამა ჩემი უკვე Et depuis mon enfance, და je fais que suivre. ჩემი ბავშვობიდან მივზდევ მართლმადიდებლობას. Et ესე შეიძლება თქვა. l'évangélisation. უიტა Et j'ai compris aussi, j'ai accepté la foi religieuse parce que l'orthodoxie, c'est la tradition du christianisme. ეს მეც იმიტომ გავყევი ამას რომ მე მივხვდი და რომ ეს მართლმადიდებლობა ყველაზე საუკეთესოა და სუფთა ჭეშმარიტი რელიგია არის. დიახ. აი ბატონ თეიმურას ვკითხავ, საინტერესოა, როგორ გაიცანით ესე ორი არაჩვეულებრივი სასულიერო პირი, რომლებიც დასავლეთ აფრიკაში მოღვაწეობენ და უდაოდ ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ მართლმადიდებლობის გავრცელების თვალსაზრისით. იამა კოტ-დ'ივუარის შესახებ მითხრა რომ აი მართლმადიდებლობა იქ ძალიან აი არის ესეთი ხალხი, რომლებიც ძალიან ავრცელებენ აი ამ ჩვენს ჭეშმარიტ წმენას და მოდით აი რაღაცა ნაბიჯი გადავდგათ. აი ესეთი ნათელი წერტილიც რო ვიპოვეთ, სადაც ხდება აი ამ ჭეშმარიტების ასე ვთქვათ პროპაგანდა, აი ამ ჩვენი წმენის გავრცელება, ქადაგება ჭეშმარიტების, შემთხვევით აი სასიხარულო იყო პირდაპირ, იმიტომ რომ რატო არ უნდა იცოდეს ქართველებმა რომ არიან ასეთი სასულიერო პირები, რომლებიც ასევე აი ჩვენი თანამოძმეები არიან, თუნდაც აი ამ შორეული აფრიკის, აი ამ შორეულ ქვეყანაში. და აი ამას განაპირობა ის რომ გამოხატეს სრულიერობა ჩვენ უთხარით რომ აი კაი იქნება რომ ჩამოხვიდეთ და მათ შორეული მოგზაურობი დამოდიან სხვათა შორის შეერთებული შტატებიდან იყვნენ პარიზში იტალია დაგეგმეს ამ ტურნეში საქართველო და უნდათ რომ მოელოცათ ეს საქართველოს ძველი ეკლესიები ენახა და ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ამას ახლავს კიდევ უფრო მეტი ასე ვთქვათ ინტერესი, რომ მეტი ურთიერთობა იყოს ქართველების აი ამ ქვეყნებთან. ჩვენ გარკვეული რაღაცა ხიდის როლს თამაშობთ ახლა ამჟამად, რომ აი ეს ურთიერთობები გავაღრმავოთ. არ ვიცი რამდენად გამოგვივა, ალბათ ამაზე ჩვენ ცოტა კოვიდმა შეგვიშალა, თორე გვინდა გავაკეთებინა ეკლესიის ასე ვთქვათ დახმარებით ქართული სახლი.
ანუ წარმოგვედგინა ქართული პროდუქციები. ქალაქ აბიჯანში კონკრეტულად. აბიჯანში, ესე ქართული სახლი სადაც იქნებოდა მუდმივი ექსპოზიცია ქართული პროდუქციების, ეს იქნება მართლმადიდებლები არიან, იქ ღვინოც იციან ქართული ღვინოები, მინერალური წყლები და სხვა აი ესეთი რაღაცების ხელშეწყობაც აი და მათ აქვს კიდე სურვილი რომ მოხდეს აი ტურიზმი, ანუ იქაური მართლმადიდებლები, რომელიც კვიდრი მოსახლეობაა, მათი რაღაცა ჯგუფი ჩამოვიდეს საქართველოში, მოილოცონ, ქართველები ჩავიდნენ იქ ნახონ როგორ არის თავისი ასე ვთქვათ აი მწმენის ხალხი და აი ეს იყო რამაც აი ეს განაპირობა ეს ჩვენი ასე ვთქვათ საქართველოში მათი ვიზიტი და ჩვენი ეს სურვილები და ჩვენი გეგმები შედგენა. როგორ წარმართება? გაუკვირდება რომ აი შუაგულ აფრიკაში მართლმადიდებელი ეკლესია და არა მხოლოდ მართლმადიდებელი ეკლესია, იქ ქართულად გალობენ კიდევაც, ხო? კი, აი ამაზეც რომ გითხრათ. ხო, ეგ როცა მოხდი აბიჯანში, რა თქმა უნდა დავიწყე ძებნა ეკლესიის ჩემ მეგობართან ერთად, რომელიც ქართველია. თქვენ 7 წელი ცხოვრობდით, ხო? დაახლოებით ეს. ხო და მიგვასწავლეს ბატონ ჟერემისთან ეკლესია. მივედით დიდი სიხარულით მიგვიღეს წირვის დროს გავედით გავაცანით ჩვენი თავი, მოუყვებით საქართველოზე, თავის მრჩევლად დავნიშნა. მე ჩვენი საგალობლები შევთავაზე და ყოველთვის დილას წირვა იწყება, როცა მრევლი მოდის, ქართული საგალობლებით ხვდება ეკლესია თავის მრევლს. ალბომის დროს კიდე ქრისტე აღსდგა. რა თქმა უნდა, ფრანგულად, ბერძნულად, უკრაინულად, რუსულადაც და დაემატა ქართულადაც. ქართველები არც ისე ბევრი არიან, ხო? მაგრამ რამდენიმე არის. ჩვენ ორი ვიყავით, მე ის ჩემი მეგობარი დაბრუნდა, მე დავჭი მარტო და მე უკვე წამსული ვარ 3-4 წელია თუ ვინმე არის კიდე არ ვიცი. დიახ. აი შთაბეჭდილებებზე მინდა კიდევ ერთხელ გკითხოთ. 3 დღეა ჯერაც ძალიან ცოტა დრო არის რაც ჩამობძანდით, მაგრამ ალბათ მოასწარით რაღაც უკვე შთაბეჭდილებების მიღება და საინტერესოა რომ გაგვიზიაროთ. Oui, ça fait 3 jours que nous sommes venus. უკვე 3 დღეა რაც აქ ვართ. Nous sommes très impressionnés ძალიან დიდი შთაბეჭდილების ქვეშ ვართ უკვე. D'assister à la divine liturgie. როცა დავესწარით წირვას დავესწარით სამებაში, არა მხოლოდ დავესწარით, აღეთ მივიღეთ მონაწილეობა ერთად ვილოცეთ, ერთად მოვილოცეთ. Notre impression, nous sommes tellement en joie que ისეთი გახარებულები ვართ, რომ la Géorgie c'est un pays orthodoxe. იმიტომ რომ აი უკვე ვიგრძენით საქართველოს როგორი მართლმადიდებელი ქვეყანა, ხალხი რომელიც ხალხს უყვარს უფალი, ჩვენთან population est accueillante. და ძალიან კარგად გვიღებენ. Géorgiens que nous avons rencontrés, quand ils nous voient en tant que noirs orthodoxes, ils sont surpris. და განსაკუთრებით გაკვირვებული არიან ქართველები, რომ ხვედავენ აფრიკელებს, რომ ვართ მართლმადიდებლები და ძალიან პატივისცემით და მოწწებით გვიღებენ. D'accord. J'aimerais revoir les églises. ძალიან მინდა რომ les anciennes églises. ძველი მონასტრები, ეკლესიების ნახვა მინდა აუცილებლად. ძალიან მინდა რომ აი საგალობლებს ძალიან რომელიც ძალიან მიყვარს. Admirer la beauté de l'orthodoxie géorgienne. და რომ აი დავტკბე ქართული მართლმადიდებლობით. დიახ, თბილისის გარდა კიდევ სადაპირებთ მოგზაურობას. აი, ალბათ უბრალოდ მიგლებს და ვკითხო ბატონო. დაგეგმილი გვაქვს ხვალე მცხეთა, სვეტიცხოველს გვინდა ვესტუმროთ. შემდეგ გვინდა კახეთს, ბოდბე, ალავერდის ნახვა გვინდა. და აი, რასაც უფრო აღმოსავლეთ საქართველოში, ხო და გვინდა რომ რაც შეიძლება სიძველეები ვაჩვენოთ. ეხლა სამება ნახეს, მინდა ეს ნახოთ კიდევ სიონი, სვეტიცხოველი. ხომ არ აპირებთ კიდევ ჩამოსვლა საქართველოში? მრევლთან ერთადაც. Oui, nous ce serait un grand plaisir pour ძალიან დიდი სიამოვნებით ჩამოვიდოთ კიდევ ერთხელ. découvrir l'orthodoxie კიდევ უფრო ici en Géorgie. გავაცნობიეროთ Et nous voulons aussi inviter les Géorgiens de venir en Afrique. საქართველოში და გვინდა რომ მოვიწვიოთ ქართველებიც. Voir un peu comment nous débattons pour installer l'orthodoxie. რომ ნახონ როგორ Ils seront les bienvenus.
როგორ ვლოცულობთ. ახლა მსოფლიო იმყოფება არაორდინალურ სიტუაციაში ამ COVID პანდემიის გამო და ჩვენ გვახსოვს პერიოდი, როდესაც ტაძრებმა დახურეს მრევლისთვის კარი სხვადასხვა ქვეყანაში. ეს საბედნიეროდ საქართველოში არ მომხდარა, მაგრამ აი საინტერესოა თქვენთან როგორ გაიარეთ ეს პერიოდი. La pandémie de COVID-19, l'État de Côte d'Ivoire avait diminué le nombre de fidèles pour venir assister à la liturgie. Mais les églises n'étaient pas fermées. On a demandé de respecter les règles barrières, de placer les c'était très difficile pour nous. Mais nous sommes obligés de respecter les lois de l'État parce que c'est pour le bien de la population. Alors nous espérons que le Seigneur nous sauvera de cette pandémie. ჩვენ უფალს შევთხოვთ და იმედი გვაქვს რომ გადაარჩენს კაცობრიობას ამ სენისგან, ავადმყოფობისგან. აი უფრო მეტი რომ გითხრათ თქვენი ქვეყნის შესახებ, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ, თქვენი ქვეყნის კულტურის შესახებ, ადამიანების შესახებ, ხალხის შესახებ, ვიცი ცხოვრობს. Est-ce que vous pouvez dire, vous nous racontez plus sur votre pays, au sujet de vos gens, de votre culture, etc. Ben, la Côte d'Ivoire, c'est un pays accueillant. Côte d'Ivoire est c'est un pays francophone dans l'Afrique. Afrique qui est le pays le plus phare dans le continent africain. Donc c'est la Côte d'Ivoire qui est la base de la francophonie en Afrique. Un pays d'affaires, un pays de commerce, dont les habitants ne sont pas des paresseux, c'est des débrouillards qui luttent pour leur avenir. ესე იგი, თვითონ აბიჯანი ქალაქი 6 მილიონიანი ქალაქია, ხო, როგორც ვიცი. და იქ ჯერჯერობით მხოლოდ ერთი ტაძარია, როგორც თქვენ ბრძანეთ, მეორე ტაძარსაც აშენებთ, აი საინტერესო ალბათ ეს ერთი ტაძარი ვერ იტევს მრევლს. 1300 კაცი არ არის ცოტა და აქედან გამომდინარე დადგა საჭიროება რომ გამრავლებულიყო მართლმადიდებლური ტაძრები. Nous avons la chance de parler à la population de la foi chrétienne. ჩვენ გვაქვს შანსი ამას ვიყენებთ რომ ხალხს ველაპარაკოთ ქრისტიანობაზე და განსაკუთრებით მართლმადიდებლობაზე. Malgré notre manque de moyens financiers, იმის მიუხედავად რომ ჩვენ გარკვეული ფინანსები ნაკლებობას გავიცდით, მაინც de vénérer la Vierge Marie, ჩვენი უფლისწყალობით, ჩვენი წმინდა მარიამის წყალობით ხალხს ჩაუნერგოთ რომ რა არის ქრისტიანობა, მართლმადიდებლობა და უფრო მეტი რამდენი სასულიერო პირი მსახურობს თქვენს ტაძარში? მხოლოდ თქვენ ორნი ხართ? Vous êtes combien de prêtres? Nous avons 3 prêtres. სამი მღვდელი ყავს. 4 ou 5 sous-diacres. სამი თუ 4 დიაკვანი ყავს. Nous avons 6 séminaristes. Das 6 სემინარისტი ყავს კიდე. Voilà. ესეთი რაოდენობა ყავს. დიახ, აი სემინარისტი ახსენეთ და საინტერესოა თეოლოგიური სკოლა თუ არ არის აბიჯანში და სად შეუძლიათ თქვა დაინტერესებულებს საღვთისმეტყველო ცოდნა. უმაღლესი სასწავლებელი თუ არსებობს, სადაც საღვთისმეტყველო ცოდნას იღებენ დაინტერესებული ახალგაზრდები. Vous avez cité les séminaristes, mais où ils peuvent apprendre ça? Est-ce qu'il y a une école ou bien un institut, quelque chose? Nous avons en Afrique 2 grands séminaires. Africaში ორი დიდი სასემინარო Il y a le premier séminaire qui est au Kenya. ერთ-ერთი არის კენიაში. Où des fois on envoie les séminaristes étudier. როცა ხან
ვაგზავნით ხოლმე ჩვენ სემინარისტებს ლაბას ასწავლებლად. Le deuxième séminaire, c'est le séminaire patriarcal qui est en Égypte. მეორე კი ეგვიპტეში არის. აი მამაჟერემმა კი ბძანა რომ მას ქონდა ინფორმაცია საქართველოს შესახებ ის რომ უძველესი ქრისტიანული ქვეყანა ვართ ასე შემდეგ ასევე საინტერესო იქნება მამა ქრიზოგონის მონათხრობით აი რა გსმენოდა თქვენ საქართველოს შესახებ და თქვენი მოლოდინი და ის რეალობა რაც დაგხვდათ თქვენ. Donc comme on avait dit le pays, j'ai eu à faire des recherches sur internet. რა თქმა უნდა მე საქართველოზე სანამ ჩამოვიდოდიო კი მსმენოდა მაგრამ ინტერნეტით გავეცანი კიდე საქართველოსო. J'avais déjà lu que la Géorgie était déjà un pays orthodoxe depuis près le 4e siècle. და უკვე სანამ ჩამოვიდოდი უკვე ვიცოდი რომ მეოთხე საუკუნიდან არის საქართველო მართლმადიდებლური ქვეყანა. Et à mon arrivée avec la cathédrale de la Sainte Trinité que je visitais. ეხლა ჯერჯერობით ვნახე სამების ტაძარი და აწი ნახავ კიდე ალბათ. Et quelques histoires que j'ai déjà entendues à propos de la foi et de la détermination des martyrs qui étaient ici. C'est quand les gens étaient égorgés. Უკვე რაღაც ისტორიები უკვე შევისწავლე წმინდა მოწამეთა შესახებ, რომელთაც უნდა დაებიჯებინათ წმინდა ხატებზე და რომლებიც დახოცვილი იყვნენ 100,000 ადამიანი. ჯალენი დინი შემოსევის დოსტია. Ça éveille encore plus ma foi et ça me motive à aller évangéliser encore mes jeunes frères africains pour plus se donner à l'orthodoxie. მე უფრო თქვენი ახალგაზრდა ძმა გავხდიო ესეთი რომ გავიგონე აფრიკელი ახალგაზრდა ძმა როცა გავიგონე ეს ისტორიები თქვენ ძალიან სხვათა შორის რომლის ანალოგით მსოფლიოს არ აქვს მე მგონი მსოფლიო ისტორიას 100,000 ქართველი მოწამე ერთ დღეს შეეძინა საქართველოს. ბატონ თეიმურას და ჩვენი საუბრის დასასრულს აი თქვენ გარკვეულწილად გეგმებზეც ისაუბრეთ და იმ პერსპექტივაზე რაც შეიძლება მოყვეს ამ ორი ქვეყნის ურთიერთობას, უახლოეს გეგმებზე რას გვეტყვით და სურვილებზე ასევე. დიახ, ეს დღევანდელი შეხვედრაც ამ გეგმის ნაწილია უკვე ასე შეიძლება ვთქვათ, მათი ვიზიტიც ამ გეგმის ნაწილია. ჩვენ ახლა პირველ რიგში ამ დავასრულეთ პირველ ვიზიტს, სადაც კიდევ უფრო მეტ წარმოდგენა შევქნით საქართველოზე, იმ დადებით წარმოდგენას, რა თქმა უნდა, რომელიც საფუძველი გახდება შემდგომი ნაბიჯების გადასადგმელად. მათ ძალიან აინტერესებთ, რომ შედგეს სხვადასხვა პროფესიების ადამიანების ურთიერთობა. ზოგს თაფლი მოყავს, ზოგი ჩურჩხილას აკეთებს, რაღაც ასე და აი ეს ქართული სახლის დაფუძნება, რომელიც არა მარტო იქნება რაღაც ქართული პროდუქციების ექსპორტი, ეს კულტურის ექსპორტიც იქნება. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის, ჩვენთვის უპირველესად ძალიან სასიხარულო არის ორი აფრიკელი სასულიერო პირის გაცნობა და ის რომ თქვენ ბრძანდებოდით ჩვენთან სტუდიაში, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ და წარმატებით მინდა გაგრძელდეს თქვენი ვიზიტი საქართველოში და ასევე მომავალი მოღვაწეობა თქვენი. რომ დაროცვილი იყოს საქართველო ეს მინდა გითხრათ. ურმესი მადლობა წარმატებებს გისურვებთ და გელოდებით მომავალშიც. Merci beaucoup. დიდი მადლობა მაყურებელ შევახსენებ რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ, სტუმრები დასავლეთ აფრიკიდან, კერძოდ კოტ-დიუარიდან, ქალაქიდან აბიჯანი, ისინი წარმოადგენენ ალექსანდრიის ეპარქიას, პროტოპრესვიტერი ჟერემი სულვანუსი და დიაკონი ქრიზოგონ ემანუელ ოპტატი და ასევე მათი მასპინძლები საქართველოში ბატონი თეიმურა შარვაშიძე და ბატონი გიორგი ნაცვლიშვილი, რომელიც გვეხმარებოდა დიალოგის წარმართვაში. დღევანდელ გადაცემას მე ელისაბედ აბულაძე უძღვებოდი. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ ნახვამდის.